თქვენ ამბობთ რომ 1 ოქტომბერზე მეტი არჩევნები, 2 ოქტომბერზე მეტი არჩევნები, ამორჩეველი მივარჩევნებთ 2012 წელს გულისხმობთ. მოკლედ, ყოველ შემთხვევაში ყველა კლევა, რომელსაც თვალყურს ვადევნებთ, ამბობს რომ ძალიან დიდი პროცენტი აპირებს ამორჩევლის მისვლას არჩევნებზე და განწყობილია ხელისუფლების შესაცვლელად. პოლიტიკური პარტიები ინსტრუმენტია საზოგადოების ხელში, რომ შეცვალოს ხელისუფლება. შესაბამისად, საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ არჩევნებამდე რამდენიმე დღეა დარჩენილი პრინციპში სიების წარდგენამდე მერე არაფერი არ შეიცვლება ამ პოლიტიკურ ველზე. შესაბამისად, ამ დროის მონაცემებით არის სამი კოალიცია, ერთი პარტია. გახარია ხაზარაძის ერთობა არ გამოვიდა, გვაქვს ეს მოცემულობა, რაც გვაქვს. დღეს პრეზიდენტმა თქვა ასეთი ფრაზა: ყველამ უნდა დაივიწყოს წენები წარსულში და უნდა დადგეს ამ წენებზე მაღლა, იმიტომ რომ ჩვენ არა ვის ვირჩევთ ამარჩევნებზე, არამედ რას ვირჩევთ, თუ ასეთ გასაგითხიო. აი, მინდა გითხოთ ასეთი რამ: არსებული პოლიტიკური რეალობა, სამი კოალიცია, ერთი პარტია, გულისხმობ გახარიას, არის თუ არა ცვლილების რეალური შესაძლებლობა ამ მოცემულობით, რა მოცემულობითაც ველი დღეს დაალაგდა. და თანამშრომლობაზე მინდა გითხოთ საბოლოო ჯამში, ეს უნდა იყოს კოალიციური მართლობა, ეს არის საზოგადოების დაკვეთა. დიახაც არის, დიახაც შესაძლებო, მადლობა ამ შეკითხვის. ოპოზიციო განწყობილ ამორჩეველს აქვს არჩევანის მრავალფეროვნება და კარგია, რომ მოხდა გამსვლელობა, რაც იყო მნიშვნელოვანი, რომ მოხდარიყო პოლიტიკურ ძიმე პლატფორმებზე და ასეთ შემთხვევაში ჯამი ოპოზიციური, მე მხოლოდ მესამე დღეა, რაც თბილისში დავბრუნდი უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში. ფაქტიკოდ ყველგან ვიყავი და კიდევ უფრო მეტად დავწმუნდი, რომ ემოციურად ბევრ ადამიანს გონიათ, რომ ერთი, მეორე და მესამე ძალები გაუერთიანდება, ნიშნავს, რომ ჯამი გაიზრდება, ასასი არ არის. არ დავასახელებ განგებ რა თქმა უნდა ოპოზიციურ პლატფორმებს, რომელთაც ერთად ასპარეზობა საარჩევნო და ერთ სუბიექტად გადაქცევა ჯამს არ ზდის პირიქით, რაც არ უნდა სხვადასხვა კლერმა არჩენოს. ეს ასე არ არის. სამწუხაროდ ბევრ ადამიანს განიზიდავს არჩევნებისგან და ტოვებს სახლში და დღეს ჩვენ თავად გაასახელეთ 4 პოლიტიკური ძირითადი ოპოზიციური ცენტრი. ამ 4-დან ამორჩეველს შეუძლია გააკეთოს არჩევანი. მე პირადად ძალიან მაყოფილი და მოხარული ვიქნები, არჩევნო ბევრი ხარდაჭერი ეყოლება კოალიციის 4 ნომერს, ამისთვის ძალიან ბევრ ამის ვაკეთებ, თუმცა არიან სხვა პოლიტიკური პარტიები გაერთიანებული პოლიტიკურ ცენტრებში და მათ არ ექნებათ ბარიერის გადალახვის პრობლემა. თავარი არის ყველა მივიდეთ არჩევნებზე. ყველა მსმის შემთხვევაში პირობებში არჩევნებზე ივანიშვილი დიდი სხვაობით მარცხდება. დიდი სხვაობით მარცხდება. 2012 წლის 1 ოქტომბერი გამორჩეული იყო ძალიან მაღალი აქტიურობით. კიდევ უფრო მაღალი აქტიურობა უნდა იყოს განსაკუთრებით დიდ ქალაქებში და განსაკუთრებით თბილისში. დიახაც ჭირათ, როდესაც მე მიწევს აქ სხვადასხვა ქალაქებში, მცირე ქალაქებში ყოფნა, იქ ვამბობ და ვეუბნები ამორჩევლებს, რაც არ უნდა ფეხზე იდგეს, მაგალითად თელავი, რაც არ უნდა ფეხზე იდგეს, არის გორი, თუნდაც ზუგდიდი, თუნდაც ავსი სენაკი, ბათუმი, თბილისი, რომ არ იყოს ისეთი ოპოზიციური, როგორიც არის დღეს, რომ არ იყოს იმდენად მოწადინებული სულებისთვის, როგორიც არის დღეს, რა თქმა უნდა, ბევრი რამ გაჭირდებოდა, რა თქმა უნდა. და დღეს არის ეს სურათი თბილისზე, იმიტომ საუბრობ, მილიონახევრიანი ქალაქია და თბილისი არის გადამწყვეტი ნებისმიერ გადამწყვეტ არჩევნებში. არჩევნებში ასეა, რა სამოს თბილისი, ეს არის გადამწყვეტი, კი ბატონო. მაგრამ რა თქმა უნდა, რეგიონების აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია. One ship, მაგალითად, one ship 2012 წელს, ნაციონალ 2012 წლის 1 ოქტომბერს ნაციონალ მოძრაობა აიღო 79%. მაგრამ წააგო დედაქალაქი. 70% აიღო ქართულად. მაგრამ წააგო დედაქალაქი, დედაქალაქში აიღო 77%. კიდევ უფრო მაღალი შედეგი დაფიქსირდება თბილისში ოპოზიციის სასარგებლოდ. ამას არის რამდენად მენდობით დამიჯერთ ამას ბრძნობ. დავითვლით. ყველანი 26 ოქტომბრის ღამეს ამ შედეგებს წინასწარმოზირება. მე შეგვიძლია. კი ბატონო. კლევებზე დაყნობით შეგვიძლია ერთადერთი. კლევები არის შესაძლებელი და ფუჩი მცდელობ გაერთიანების, რომელსაც ადგილი მქონდა უკანასკნელ დღეებში, საერთოდ არ შეუწყო ხელი ოპოზიციური ამორჩევლის აზრთა სულისკვეთების ამაღლებას. ხაზარაძე გახარიას შესაძლო ერთობას ჩაშლილს გულისხმობთ, ამან პირიქით
დააზიანა პროცესი ასებონია. არ უწოდები რომ ჩაიშალა მე დაწონებული ვარ თავად. ყოველ შემთხვევაში ხელი არ შეუწყო. ამიტომ, როდესაც ვატყობთ რომ არის გასაკეთებელი ის, რასაც ვაკეთებ და გავაკეთოთ ის, რასაც ვაკეთებ. და უკეთესი ძიებაში ხშირად უარესი შეიძლება მიიღოთ. დიახაც მიმაჩნია რომ ერთი პოლიტიკური გაერთიანებას და მეორე პოლიტიკური გაერთიანებას ამ ეტაპზე და მე მათ წარმატებას ვუსურებ, ძალიან ბევრი, მათ შორის მათი ამორჩეული კლასი დაზიანდა, ვინაიდან და არა მარტო ალბათ ისერი, თუმცა არა უშავს ეს არ არის ის შემთხვევა, რომელსაც გამოსწორება არ უწერია, მაგრამ ეს საუბარი მიმისურვებთება, ვის რა ინტერესია გაერთიანების, ვინ რომელი საპარლამენტო სიის მაძიებელია, ვის რომელი პარტიული სიიდან უნდა მოხვედრა, ხო, ქართულ ბაზარზე, მათ შორის ოპოზიციურ ბაზარზე არიან პოლიტიკოსები, რომლებიც მთელი ერთი კვირის განმავლობაში რამდენიმე პოლიტიკურ ცენტრს აწარმოებენ მოლაპარაკებას, რომელიც დაეთანხმებოდა იმას იმის საპარლამენტო სიაში შეძლებოდა და ახლა საზოგადოება ხედავს. იქნებ უფრო მეტი ერთობა დაგვეყარებია თავად საზოგადოებასთან, თავად ამორჩეულთან, რომლის წონის გაზრდას ცდილობ ჩვენ. და ნიკა, არ გონიათ რომ ეს ის არჩევნებია? ეს ის არჩევნებია, სადაც ოპოზიციური ფლანგიდან რომელი პლატფორმით გააკეთებს საქმეს, რომელიც ქვეყნის მომავალს ეხება, მაინც და მაინც დიდ განსხვავებას არ იძლევა. შესაძლოა ასე უყურებენ ისინი პროცესს. არა, ანუ არა, ნუ ეხა არ უნდა ეხა რა თქმა უნდა რომ სწორად არ დავასახელებ, მაგრამ არ უნდა კონდეს პოლიტიკური, ანუ ფეტიში საპარლამენტო მანდატზე. საქმე იმას კი არ ეხება, რასაც მე ვსაუბრო ამ შემთხვევაში, რომ ეს თუ სალკე აღებული ადამიანი ცდილობს თავისი კომპეტენცია და კვალიფიკაცია მოახმაროს ქვეყანას და ამიტომ ეძებს დავსატოს და დავსაყობოს, არა, ეძებს უბრალოდ იმ შესაძლებლობას, რომელიც დაგვირგვინდება საპარლამენტო მანდატი და ეს ჩემთვისაც როგორც ამომრჩევლისთვის ამ შემთხვევაში მიუღებელი ამ საზოგადოება ხედავს საზოგადოება ნამდვილად და ხედავს ოდესაც ამომრჩევლის. არ ვიცი ვიზე საუბრობთ, არ დავასახელებ ვუ ამბობთ, მაგრამ თუ იცით მითხარით. მითხარ გავთოთ ბოლო თვეების განმავლობაში ძალიან ხშირი საუბარია ვინ რომელ სიაშია. ეს არ არის, არავის არ მართლა არ გვაინტერესებს, ანუ გვაინტერესებს ბოლო შემთხვევაში. რატომ თქვენთან აი ვინ იქნება სიაში ხომ დაგვაინტერესა? ქალბატონი ნანა მალაშხიას და ივაჭ ყორნიას ახალმა დაგვარმა. არა, მე ხო არ ვეთქვილები სოფო ახლა, როდესაც არსებობენ ადამიანები, რომლებიც საპარლამენტო არჩევნებიდან არჩევნებამდე იცვლიან. ეს არის ქართული პოლიტიკური რეალობის სახე. კი ბატონო. პარტიებს. აქვე მაქვს კითხვა სულ ბოლოსკენ. ნიჰილის ბადებს და ნიჰილის ანვითარებს და ეს არ არის რაც ხალხს აინტერესებს. ხალხს აინტერესებს აქ და ახლა როგორ ამარცხებ ხელისუფლებას. აქ და ახლა ზად ხარ შეცვლებებისთვის თუ არ ხარ შეცვლებებისთვის. არასოდეს არ ყოფილა საზოგადოება ასეთი ერთსულოვანი. საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, მათ შორის საჯარო მოხელეები და არაფერ საჯარო მოხელეები, ეხაც რომელთა დიდი უმრავლესობა აუცილებლად შეინარჩუნებს, უნდა შეინარჩუნოს პოზიციები ხელისუფლების ცვლილების შემდეგ, განსაკუთრებით ის ხალხი, ვინც კომპეტენტური არის. მაგრამ ეხა ვაფატიეთ, მე თავადაც გინდამიჯერეთ, გინდა რა, შეიძლება ის ჩემი ბრალია და არ ვარ მართალი. მე უკანასკნელი ჩვენახების გამოლობაში ტელევიზიისთვის არ მიყურებია. ძალიან ცუდი მე ნიკა, არ არის ეს კარგი. შეგიძლიათ ღამე გადაახვიოთ ხოლმე და უყუროთ ხები რას ამბობენ. ხალხი, არა, არის ხალხი. ვერ მოგიწონებთ ამ საქციელს. არ უყურებს სოფო. არ უყურებს, არ უყურებს. ეს მათი არჩევანია, მაგრამ თქვენ არ ხართ ხალხი, ხართ პოლიტიკოსი, ბატონო ნიკა. არა. მე ვეცნობ, რა არსებობს. მესმის, კი ბატონო. ოდესაც მეტი დრო დახარჯო საზოგადოებას და ვიდრე მანდატის ძიებაში დახარჯო. სულ ბოლო კითხვა მაქვს ქალბატონმა პრეზიდენტმა. ნიკა, თუ გესმით ჩემი ხმა, ქალბატონმა პრეზიდენტმა თქვა, რომ დღეს გახარიას გუნდმაც მოაწერა კარტიას ხელი. თქვენ ხელმოწერილი გაქვთ კარტია, ანუ ვალდებულება გაქვთ აღებული, რომ პრეზიდენტი აკომპლექტებს მთავრობას, რომელიც იქნება დროებითი, ტექნიკური, ისევე როგორც პარლამენტი იქნება მოკლევადიანი და იქნება ვადამდელი არჩევნები. თქვენ ამ პირობებს თან ხდებით? ხო, ჩვენ მიგვაჩნია კოალიციის არჩევნო ნომერი 4-ით ასპარეზობთ და მიგვაჩნია, რომ ქვეყანაში ცვლილებების შემდეგ ვიახაც თავრობები ხელისუფლება უნდა კომპლექტებოდეს პროფესიონალი ადამიანებით და არა პარტიული ნიშნით. რაც აი ამ პრინციპს ხელშეუწყოს, უნებრივია განსაკუთრებით მას შორის ვალდებულება გვაქვს აღებული ქარტიის წინაშე, ჩვენ რა თქმა უნდა, ფინანსად შევასრულებთ, თუმცა
მცირე კოლექტივმა შევიტანდით, პრეზიდენტი აკომპლექტებს ოპოზიციურ პარტიებთან შეთანხმების საფუძველზე და ბუნებრივი ცავს ყოველდღე ვერც მოხდებოდა. ეს ასე იქნება, ქვეყანას სჭირდება ძიმე კრიზისის დაძლევა, ქვეყანას სჭირდება გადატვირთვა, სახელმწიფოს სჭირდება სისტემური ცვლილებები, მოჯადოებული აი ამ პრობლემური წრის გარღვევა ერთხელ და სამუდამოდ, სადაც ერთპარტიული მართველობები, ერთპიროვნული მართველობები სამწუხაროდ ამ სისტემას კიდევ და კიდევ უფრო ამძიმებდა და არაფერი კეთდებოდა არც ახლა და არც წინა წლებში იმისათვის, რომ მოქალაქეს ეგრძნო თავი თავარ ღერძად, მოქალაქეს ეგრძნო ემოციურად, საკუთარი თავისადმი ქონოდა დამოკიდებულება იმ დაგვარი, რომ ის წყვეც, მისი ერთი ხმის წონა არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ არა გადამწყვეტი. აი ამ ძირეულმა ცვლილებებმა, ისტორიულმა ცვლილებებმა, რომელიც ამ ყოველფერთან ერთად განგებანაც ასე ინება, რომ მოგვეცა 26 ოქტომბერს შესაძლებლობების სახით, რა თქმა უნდა, ცვლილებები გარდაუვალი იქნება. მთავარია მივიდეთ, აი არაფერი კომპლექსური პრობლემების დაძლევას არ უდგა წინ, მთავარია ბევრი არა, ყველა მივიდეთ. დიდი მადლობა. ყველა მივდივართ, არჩევნებს იგებს ხალხი და მარცხდება ივანიშვილი, მარცხდება ქვეყანაში თულად გაწყობილი სახელმწიფოს ინტერესები და გადადის მესამე და მეოთხე პლანზე და არ ვიცი. დიდი მადლობა. საინტერესო, დიდარ, საერთაშორისო ერთობის წევრი ხდება საქართველო როგორც სახელმწიფო და საქართველო ხდება მდიდარი სახელმწიფო და უახლოეს წლებში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი რეფორმები განხორციელდება და სახელმწიფო საქართველო აღარ იქნება აი მდგომარეობაში, როდესაც ვიღაცა ძალიან დიდარმა ადამიანმა სადღაცა განიზარხა, რაღაცნაირად მოხდა მართვისადავებთან და გადაწყვიტა, რომ დიბატონოს და პატრონაჟის ქვეშ აიყვანოს სახელმწიფო. ესეთი პრეცედენტი ვეღარ გამეორდება დემოკრატიული ძალების ოპოზიციიდან ხელისუფლებაში გადმონაცვლების შემდეგ, სადაც ხალხი იქნება მთავარი ორიენტირი და მათი ინტერესის ამსახველი ძალები მოვა პოლიტიკაში და საერთოდ ეს პრობლემები რო არ კონდეს სოფო ამ ხელისუფლებას 12 წელიწადის განმავლობაში, თონეში არაფერი და არავინ რო არ შეცვალო, იქ კურიც კი არ გამოცხება. წარმოიდგინეთ ახალ სახელმწიფო 12 წლის თავზე 26 ოქტომბერს არჩევანს გააკეთებს საზოგადოება.